Ostovi Madlieria Kartveli mashvelebis romlobats dakhmareba gauzies rus alpinistebs amis shesakheb rusatis sardaro sakmeta saministroshi ganatskhades. Sherakhsanebt ordgeni samzebro samushaobis shemdeg chinerda sakmeta saministro sardandebo situatsiebis martvis departamentis tanamshoblobmas svanetshi tetnoldis mtaze mqopi 4 rusi alpinisti gadmoiqanes. Shinerda sakmeta saministros informatsiit samashvelo operatsiebshi shinerda sakmeta saministros 8 katsiani shrupi monatsileobda alpinistebis polnas uamindoba ushli dakhels. Mati gamoqana pushin vertfrenis meshveobit moxerkhta turistebis jamtelobis მდგომარეობა დამაკმაყოფილებელია. Ჟურნალისტ ნანა ფაჟავას წინააღმდეგ საქმე სისხლის სამართლის მუხლით აღიძრა. საქმე 197 სხვისი ნივთის დაზიანების მუხლითა აღძრული და ჯარიმას გამოსასწორებელ სამუშაოებს ან ერთიდან სამ წლამდე პატიმრობას ითვალისწინებს. ფაჟავა პოლიციაში წუხალ დაკითხეს მის წინააღმდეგ სარჩელი სამართლოს მედია ორგანიზაციამ შეიტანა. ინციდენტი გუშინ ზუგდიდის რესპუბლიკურ საავადმყოფოსთან მოხდა, მაშინ როდესაც მაესტრო ჟურნალისტი პაციენტის ნათესავთან ინტერვიუს იწერდა. მასთან სამართლოს მედია ორგანიზაციის წარმომადგენლები მივიდნენ და კამერით ჟურნალისტის გადაღება დაიწყეს. ფაჟავა მათ გადაღების შეწყვეტას თხოვა, თუმცა მედია ჯგუფს ქმედება არ შეუწყვეტ, ერთადროსაც მწყობრიდან გამოსულმა ჟურნალისტმა კამერას მიკროფონი დაარტყა. მედია ჯგუფის ჟურნალისტები რამდენიმე კვირა არაც გამოჩნდნენ, მათ რეგიონში კამერებით აღჭურვილი 10 ჯგუფი ყავთ. ისინი ინფოცხრის მეცხრე არხის და მაესტრო ჟურნალისტებს დაზდავენ და მათ პროვოკაციულ შეკითხვებს უსვამენ. ხელში ეჭირა სამოყვარულო ვიდეო კამერა, არ ქონდა მას არანაირი სამკერდე ნიშანი, რომელიც დაადასტურებდა მისი მედია ორგანიზაციის წარმომავლობას. მას არ ქონდა თან მიკროფონი, მას არ ახლდა ჟურნალისტი, ამიტომაც მე გითხარით და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, მე ჩავთვალე, რომ ის იყო პოლიციის კუდის ან სოდის თანამშრომელი, რომელიც იღებდა ჩემი მუშაობის პროცესს შემდეგ იმისათვის, რომ შემდეგ რაღაცა გაურკვეველი მიზნებისთვის გამოეყენებინა. დაზრულია სისხლის სამართლის საქმე 197 მუხლის პირველი ნაწილით. იგი მოიცავს ნივთის განზრახ დაზიანებასთან განადგურებას. სისხლის სამართლის კოდექსის თანახმად შესაძლებელია ჯარიმა, გამასწორებელი სამუშაო და პატიმრობაც კი 1-დან 3 წლამდე. ეს არის პროვოკაცია ხელისუფლების მიერ დაგეგმილი ნანა ფაჟავას წინააღმდეგ. მე მინდა ერთი რამ გავიხსენო. 2009 წლის 31 დეკემბერს ნანა ფაჟავა ჩემს მეგობრებთან ერთად უკვე იჯდა აქ იზოლატორში, როდესაც მას პრეზიდენტის დაცვამ დაუზიანა კამერა.